გულის გადანერგვის ერთ-ერთი პიონერი, ქირურგი რობერტ მონტგომერი ახლა ქსენოტრანსპლანტაციით ადამიანებისთვის ცხოველთა ორგანოების გადანერგვითაა დაკავებული. I had to have seven გულიშვიჯერ გამიჩერდა და კინაღა მოკვდი, სანამ მე ტრანსპლანტის მიმღებთა სიაში ჩამწერეს. ძალიან მძიმედ უნდა იყო, რომ ტრანსპლანტაციაზე დაგამტკიცონ. თავად მას ახალი გული 2018-ში გადაუნერგეს, რაც მან აღიქვა შანსად როგორმე გადაეჭრა მწვავე გლობალური დეფიციტის პრობლემა, რაც ტრანსპლანტაციისთვის განსაზღვრულ ორგანოთა მიწოდებაშია. ამისთვის ექიმი მონტგომერი უმეტესად ღორის ორგანოებს იყენებს, რომელთა გენებიც რედაქტირებულია. So many people die even before they get listed and then when they get listed. იმდენი კვდება მანამ, სანამ ამერიკაში რიგი მოუწევთ. სიაში მყოფთა მხოლოდ 13 ახერხებს ტრანსპლანტის მიღებას. 2/13 მანამდე ან ძალიან მძიმდება, ან კვდება. მონტგომერი ახლა ნიუ-იორკის უნივერსიტეტში ლანგონის ტრანსპლანტაციის ინსტიტუტს ხელმძღვანელობს და სხვების დახმარებას ცდილობს. მის ექსპერიმენტებში მონაწილეთა შორის გასულ წელს კაპუანოთა ოჯახიც იყო. ალვა კაპუანოს სხეული ტვინის შეუქცევადი დაზიანების შემდეგ უნივერსიტეტს გადასცეს. სულ ვიცოდით, რომ ეს დედასთვის მნიშვნელოვანი იყო. ალვამ ღორის გულით 3 დღე იცოცხლა. მონაცემების მხრივ ყველაფერი ძალიან კარგად წარიმართა. გულის სემასისხლის მიწოდება. ეს ყოველივე ექსპერიმენტის შემდეგ 72 საათს გრძელდებოდა. 2023 წელს ექიმ მონტგომერის მორიგ ექსპერიმენტში მამაკაცმა ღორის გულით 2 თვე იცოცხლა. ქირურგის თქმით, გლობალური პრობლემის გადაწყვეტის გზაზე ეს მხოლოდ დასაწყისია. This is one step forward, for a solution to the organ shortage worldwide. ეს კიდევ ერთი ნაბიჯია წინ ორგანოთა გლობალური დეფიციტის პრობლემის გადასაჭრელად. მომდევნო ეტაპი ცოცხალი ადამიანებისთვის თირკმლის გადანერგვა და ამ პროცესის სიკეთეთა დემონსტრაცია იქნება. თირკმელი იქნება ეს თუ გული, ექიმი მონტგომერი ამბობს, რომ ვიდრე ცოცხალია, გააგრძელებს მზარდი პრობლემის გადაწყვეტაზე მუშაობას.